საღამო მშვიდობისა Open Medias ეთერში ქართულენოვანი ამბების დროა და მე ანა ტანდარიანი გახლავართ. სომხური გაზის ცისტერნები ლარსის საბაჟოზე შეფერხებით მოძრაობენ. საქართველოში სტეფანწმინდა ლარსის საბაჟო გამშვებ პუნქტზე რუსეთიდან მომავალი ათობით სომხური გაზის ცისტერნა მეორე დღეა შეფერხებულია. როგორც რადიო თავისუფლების სომხურ სამსახურს მძღოლებმა აცნობეს, საქართველოს საბაჟო სამსახური მათ მიმართ გაურკვეველი მიზეზით ახალ გამკაცრებულ პროცედურებს იყენებს. მათი თქმით, ავტომობილების რენტგენულ შემოწმებას უტარებენ და დოკუმენტაციას ართმევენ. შედეგადაც ისინი გაურკვეველი დროით ჩერდებიან საზღვარზე. მძღოლების ინფორმაციით შეფერხებაა ასევე გეზის საბაჟო ტერმინალში, სადაც დამატებით 100-ზე მეტი მანქანაა გაჩერებული. ისინი გაკვირვებას გამოთქვამენ, თუ რატომ გახდა საჭირო სომხეთისათვის განკუთვნილი თხევადი გაზის ასეთი დეტალური შემოწმება. აღსანიშნავია, რომ მანამდე ანალოგიური პრობლემების შესახებ სომხური კონიაკის ექსპორტორები საუბრობდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ეს საკითხი ნაწილობრივ დარეგულირდა, პრობლემა სრულიად მოგვარებული არ არის. მძღოლების თქმით, მათ საქართველოში სომხეთის საელჩოს მიმართეს, სადაც უთხრეს, რომ პრობლემის შესახებ ინფორმირებულები არიან, თუმცა მისი მოგვარების ვადები უცნობია. ამ საკითხზე ქართული მხარის ოფიციალური კომენტარი ჯერ არ გავრცელებულა. სომხეთი აბუ-დაბის შეხვედრას წარმატებულად აფასებს. აზერბაიჯანული მედია კი ზანგეზურის დერეფნის განხილვაზე წერს. სომხეთი აბუ-დაბიში გამართულ შეხვედრას წარმატებულად მიიჩნევს და მას სამშვიდობო პროცესის შემდგომი განხორციელების სერიოზულ საფუძვლად აფასებს. ამასთან აზერბაიჯანული სახელმწიფო მედია, რომელიც შეხვედრას აშუქებდა, იუწყება, რომ მხარეებმა სერიოზული და შინაარსიანი განხილვები გამართეს სამშვიდობო დღის წესრიგის ძირითადი ასპექტებზე, მათ შორის საზღვრის დელიმიტაციაზე, ეგრეთ წოდებული ზანგეზურის დერეფნის გახსნასა და სამშვიდობო ხელშეკრულების პარაფირებაზე. ევროკავშირი სომხეთსა და აზერბაიჯანს მოუწოდებს, რაც შეიძლება მალე მოაწერონ ხელი და მოახდინონ სამშვიდობო ხელშეკრულების რატიფიცირება. ევროკავშირის საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში პრეს-სპიკერის ანიტა ჰიპერის განცხადებით, ბრიუსელი მტკიცედ უჭერს მხარს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების ნორმალიზების პროცესს. მან ასევე მიესალმა აბუ-დაბიში გამართულ ფაშინიან-ალიევის შეხვედრას. ჰიპერის თქმით, ევროკავშირი მზად არის მხარეებს დამატებითი მხარდაჭერა და საექსპერტო კონსულტაცია გაუწიოს, თუ ისინი ამას მოითხოვენ. სომხეთში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია ერთგულია სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე დაკვირვებისა და რეგიონში სტაბილურობის ხელშეწყობისადმი. ამის შესახებ ნათქვამია სომხეთში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ექსის მიკრობლოგში გამოქვეყნებულ პოსტში. ჩვენი საპატრულო ჯგუფები 24 საათიან მონიტორინგს ახორციელებენ აზერბაიჯანთან საზღვრის სომხურ მხარეს და ერთგულნი არიან ადგილზე არსებული ვითარების, დაკვირვებისა და რეგიონში სტაბილურობის უზრუნველყოფისადმი. აღნიშნულია მისიის პოსტში. შეერთებული შტატებიც მხარს უჭერს სამხრეთ კავკასიაში მშვიდობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფისაკენ მიმართულ ძალისხმევას. ამის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის პრეს-სპიკერმა განაცხადა. განცხადების თანახმად ტრამპის ადმინისტრაციის მიდგომა თავისთავად მეტყველებს ქვეყნის მზაობაზე იმუშაოს მშვიდობისათვის. სახელმწიფო დეპარტამენტის პრეს-სპიკერმა აღნიშნა, რომ ეს პოზიცია არ შესუსტებულა და მსოფლიოში ვითარების გაუმჯობესება ადმინისტრაციის მთავარი ვალდებულებების გავხადოთ ამერიკა კვლავ დიადის ნაწილია. პრეს-სპიკერის კომენტარი მოყვა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანის მარკო რუბიოს განცხადებას, რომელმაც რამდენიმე დღის წინ იმედი გამოთქვა, რომ სომხეთი და აზერბაიჯანი მალე სამშვიდობო ხელშეკრულებას გააფორმებენ. რუსეთი ერევანსა და ბაქოს შორის ნორმალიზების პროცესში დახმარების მზადყოფნას გამოთქვამს. რუსეთი მზად არის ხელი შეუწყოს სომხეთსა და აზერბაიჯანის შორის ურთიერთობების ნორმალიზებას. ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე მიხეილ გალუზინმა განაცხადა. გალუზინის თქმით, მშვიდობის მიღწევის ძირითადი მიმართულებები უკვე განსაზღვრულია 2020 და 2022 წლების სამმხრივი შეთანხმებით და ეს მიმართულებები მოიცავს სამშვიდობო ხელშეკრულების მომზადებას, კომუნიკაციების გამბლოკას, საზღვრების დელიმიტაცია დემარკაციისა და პარლამენტებს შორის დიალოგის დამყარებას. გალუზინმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ რუსეთი როგორც სამმხრივი შეთანხმებების მონაწილე მზად არის გააგრძელოს ამ პროცესების ხელშეწყობა ორივე მხარისათვის მოსახერხებელი ფორმით.
იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტის 47 სესიაზე განიხილეს და მოიწონეს სომხეთის მიერ წარდგენილი ორი განაცხადი: ერევნის ურარტული მემკვიდრეობისა და გარნის არქეოლოგიური კომპლექსისა და ქვების სიმფონიის იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის წინასწარ სიაში შეტანის თაობაზე. განცხადებები მომზადდა განათლების მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს კოორდინაციის შესაბამისი მეცნიერებების ჩართულობით. იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძირითად სიაში სომხეთიდან შეტანილია სანაჰინისა და ჰახპატის მონასტრები, ეჩმიածინის დედა-ტაძარი, ეკლესიები და ზვართნოცის არქეოლოგიური ძეგლი, გეღართის მონასტერი და მდინარე აზატის ზემო ხეობა. იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის წინასწარ სიაში ძეგლის რეგისტრაცია სავალდებულო და წინასწარი პირობაა იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში ახალი ძეგლების რეგისტრაციისათვის. ირანში გრძელდება გასულ კვირას სტეპანაკერტში გამართული ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტზე ირანის პრეზიდენტ მასუდ პეზეშქიანის მონაწილეობის საკითხის განხილვები, რომლის შედეგად მიღებულ კომუნიკეში სომხეთის რესპუბლიკის მიმართ ტერიტორიული პრეტენზიების შემცვლელი დებულებებიც იყო. ასევე არ წყდება დავები ირან-ისრაელის ომის დროს აზერბაიჯანის ტერიტორიიდან ირანზე დარტყმის შესახებ გავრცელებულ ცნობებთან დაკავშირებით. დეტალურად გასაცნობად ნახეთ დავით გენჯოიანის რეპორტაჟი. რეგიონის მომავლისთვის მნიშვნელოვანი შეხვედრის წინ ირანის თავდაცვის მინისტრმა სომეხ კოლეგასთან სატელეფონო საუბარი გამართა და რეგიონული უსაფრთხოების საკითხები განიხილა. ეს ზარი ბოლო პერიოდში ირანსა და სომხეთს შორის მაღალი დონის კონტაქტების სერიის ნაწილი იყო, რაც ხას უსვამს თეირანის ყურადღებას სამხრეთ კავკასიაში მიმდინარე მოვლენებისადმი. რამდენიმე დღით ადრე სატელეფონო საუბარი ჰქონდათ სომხეთისა და ირანის საგარეო საქმეთა მინისტრებს. ეს სამხედრო დიპლომატიური აქტივობა ხდება ირანის პრეზიდენტ მასუდ პეზეშქიანის ოკუპირებული არცახის ტერიტორიაზე ვიზიტიდან სულ რამდენიმე დღეში, სადაც ის შეხვდა აზერბაიჯანის პრეზიდენტ ილჰამ ალიევს და სხვა ლიდერებს. ვიზიტმა მწვავე დისკუსიების ტალღა გამოიწვია, რასაც მოჰყვა როგორც დაგმობა და კრიტიკა, ისე ვითარების გაგებისა და გარკვევისკენ მოწოდებები. ამ მოვლენის სიღრმისეული მიზეზებისა და მის გარშემო გაჩაღებული დებატების გასაგებად აუცილებელია განვიხილოთ ის შეშფოთება, რომელიც ბოლო პერიოდში ირანის პოლიტიკურ-ანალიტიკურ წრეებში ისმის. ირანის ყოფილი დიპლომატებისა და ოფიციალური პირების ინტერვიუები ამ შეშფოთების სიღრმეს ამჟღავნებს. ბაქოში ირანის ყოფილი ელჩის მოხსენ ფაკ აინის თქმით, ისრაელი აზერბაიჯანის ტერიტორიის გამოყენებით ირანის წინააღმდეგ სადაზვერვო მოქმედებებს ახორციელებს. ირანისთვის მთავარი პრობლემა აზერბაიჯანსა და სიონისტურ რეჟიმს შორის სტრატეგიული თანამშრომლობის გაღრმავებაა, რომელსაც თეირანი თავისი ეროვნული უსაფრთხოებისთვის პირდაპირ საფრთხედ განიხილავს. ყარაბაღის ომის დროს ეს უპილოტო საფრენი აპარატები თითქოს და სომხეთის ტერიტორიას აკვირდებოდნენ, მაგრამ უკან დაბრუნებისას ირანის საჰაერო სივრცეში შედიოდნენ. ეს უპილოტო აპარატი ჩვენმა საჰაერო თავდაცვამ ჩამოაგდო. დიპლომატის თქმით, როდესაც თეირანმა ეს საკითხი ბაქოს წინაშე დააყენა, აზერბაიჯანელმა ოფიციალურმა პირებმა განაცხადეს, რომ ისრაელმა ეს ქმედებები მათი ნებართვის გარეშე განახორციელა და ისარგებლა აზერბაიჯანის უსაფრთხოების სისტემაში საკუთარი გავლენით. უფრო მკაცრი შეფასება გააკეთა ირანის სხვა ყოფილმა დიპლომატმა, დარიუს სფარნეჟადმა. ის ამტკიცებს, რომ ირანის ჩრდილო-დასავლეთ ტერიტორიებზე, კერძოდ აღმოსავლეთ აზერბაიჯანის, არდაბილის, ურმიის პროვინციებზე და თეირანამდეც კი მიღწეული ისრაელის F-35 თვითმფრინავებისა და უპილოტო აპარატების თავდასხმები აზერბაიჯანის რესპუბლიკის ტერიტორიიდან განხორციელდა. აზერბაიჯანს ჯერ ოფიციალურად არ დაუგმია ეს თავდასხმა. ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი ქვეყნის ყველა შესაბამისი სპეციალიზებული ორგანო ერთხმად აცხადებს, რომ ამერიკული F-35 თვითმფრინავები და უპილოტო აპარატები, რომლებიც ჩვენი ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთ რეგიონს დაესხნენ თავს, ყველა აზერბაიჯანის ტერიტორიიდან შემოვიდა. ამრიგად, ან აზერბაიჯანმა იცის და თანამშრომლობს მათთან, თუმცა მისი ლიდერები ოფიციალურად აცხადებენ, რომ მსგავსი რამ არ არსებობს, ან აზერბაიჯანის ხელისუფლებაში არსებობს ფენები, რომლებიც ბოლო 34 წლის განმავლობაში სიონისტური რეჟიმის აშშ-სა და მათი მხარდამჭერების ჯაშუშები გახდნენ. ისინი ამ ქმედებებს ლიდერების ცოდნის გარეშე ახორციელებენ, რაც ცუდია ლიდერებისთვის. დიპლომატის ასუსომს, რომ ირანს აქვს უტყუარი მტკიცებულებები, ჩამოგდებული უპილოტო აპარატების ნამსხევები და კასპიის ზღვაში აღმოჩენილი მოწყობილობები, რომლებიც ადასტურებს, რომ თავდასხმები აზერბაიჯანის ტერიტორიის გამოყენებით მოხდა, რასაც სასაზღვრო დასახლებების მცხოვრებლებიც ადასტურებენ. სპეციალისტების აზრით, ირანისთვის წითელი ხაზია ასევე ეწოდებული ზანგეზურის დერეფნის საკითხი.
ირანისტების თქმით, ირანის თავდაცვის მინისტრის ზარი სომხეთ-აზერბაიჯანის მოლაპარაკებებამდე სწორედ ამის სიმბოლო იყო. ირანი მხარდაჭერას აჩვენებს, რომ ის თავის წითელ ხაზზე მყარად დგას და მხარს უჭერს სომხეთის ტერიტორიულ მთლიანობას, სომხეთის სუვერენიტეტსა და საზღვრებს. ეს არის სამხედრო-პოლიტიკური მესიჯი ყველა მხარისთვის, რომ ირანი მკაცრად დაიცავს წითელ ხაზებს და არ დაუშვებს მათი მისწრაფებების განხორციელებას. სომხეთში ირანის საელჩომ გამოაქვეყნა ირანის საგარეო საქმეთა სამინისტროს დათქმა ოკუპირებულ სტეპანაკერტში გამართული ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის მე-17 სამიტის შედეგად გამოქვეყნებული კომუნიკეს შესახებ. აღნიშნულია, რომ კონფერენციის შედეგად მიღებული დეკლარაციის დებუნება ეთოდებული აზერბაიჯანელი ლტოლომლების თითქოს და სომხეთში დაბრუნების უფლების შესახებ მიუღებელია და არ გამოხატავს ამ სამიტის ყველა მონაწილის პოზიციას. ეს იყო ყველაფერი, რისი მოყოლაც გვინდოდა დღეისთვის. მადლობა ყურადღებისთვის და გემშვიდობებით.